მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მე მინდა დღეს შევეხო ერთ საინტერესო თემას, რადგან ხშირად მიწევს ინტერნეტში ესეთი კომენტარები ერთმანეთის მიმართ ძალიან უხერხულიცა ადამიანის მიმართ. აი ყველაზე სირცხვილი რა არის, იცი? როცა ადამიანი საუბრობს სხვის გემოვნებაზე და სხვის მოთხოვნილებაზე, სხვის ორიენტაციაზე, ამაზე საუბარი ძალიან ცუდია. მე ვთვლი ასეთ ადამიანებს განუვითარებლებად, რადგან იცი, აი უკეთყვით უყურე, არის როგორც ფერები ადამიანის ხო არის, აი შავი, თეთრი და როგორც მაგენ ლათინო ამერიკელებია, აფრიკელები არიან და ჩვეულებრივ კავკასიელები თქვათ ასე და რუსები. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე განვითარებული ადამიანი არის უფრო კავკასია, რადგან იმით ნორმალური იმუნიტეტის სისტემა და ნორმალური სისხლი, როგორ ანალიზები რო აიღებთ, აინახავთ, რომ ქართული კავკასიის სისხლის წითელი შარიკები უფრო სხვანაირია, ვიდრე სხვა წარმომადგენელი ადამიანებისი. ამიტომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ასევე იმუნიტეტის სისტემა. ნორმალურ ადამიანს იმუნიტეტი გააჩნია, მაგალითად ხელზე თმა რო აქვს, ახეზე მუქი ფერი, იმიტომ რომ ეს არის ნორმალური. არის არანორმალური, რომელიც არ აქვს იმუნი სისტემა და აბადდება. ასევე ლურჯი თვალებიც ცუდია, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი უფრო ხშირად კარგავს თვალის სინათლეს, სიბერეში. კიდევ, ესე იგი, კავკასიელი ადამიანი ყველაზე განვითარებული ადამიანია. ასევე ყველა ადამიანს გააჩნია მისი კანის სუნი. ამიტომ თქვენ თუ გადაწყვიტათ სხვა ადამიანზე იქორწინოთ, დაიმახსოვრეთ. მე ვფიქრობ, ნორმალურმა ადამიანმა ურთიერთობა თავიდანვე უნდა გქონდეს ადამიანთან, რომ იცხოვრონ ერთად. რადგან ადამიანს გააჩნია მისი სუნი, მაგალითად რუსებს, თეთკანიანებს აქვს ჟელეზას სუნი, ესე იგი როგორ აი სისხლის სუნი, კანის ცოტა წააგავს ასე ახლა ისე კი არა სისხლის სუნი, მაგრამ აქვს ისეთი სუნი, როგორ აი რკინის სუნი, როგორ თქვათ მაგალითად. აფრიკელებს აქვს ძალიან ცუდი მძაფრი სუნი. კავკასიელებს არ აქვს ისეთი სუნი, იმიტომ რომ უფრო იმუნიტეტის სისტემა რომ გააჩნიათ, ის მიკვებება იმუნიტეტის სისტემა და ამიტომ ოფლის მიხედვით არ აქვს ცუდი მძაფრი სუნი კავკასიელებს და უმეტესობად მე თუ ვფიქრობ, უფრო კავკასიელები მოწონთ. ახლა თუ არ დავიწყეთ შეხედულება ისეთი ლურჯი თვალები, ქერა, რადგან თეთრიკანიანი, არა, ყველაზე ნორმალური ადამიანი მედიცინურად არის კავკასიელი. ასევე მინდა გითხრათ, ასევე არსებობენ ადამიანები, უბადებიან სხვადასხვა ორიენტაციით. ეს არის დარღვევები, გორმონების და ეს არ არის სასაცილო და არასოდეს არ უნდა განიხილოთ. თქვენ შეიძლება არ მოგეწონოთ ადამიანი, რომელიც არის სხვა ორიენტაციით. ეხლა მაგალითად თქვენ ხართ მამაკაცი და მოგწონთ ქალი. ხო და მიდიხართ და ამბობთ ვიღაცა კაცზე, რომ იმას კაცი მოწონს. ეს არის უკულტურობა. რადგან თქვენ ხომ მოგწონთ ქალი. ისე მოწონს მას კაცი, იმიტომ რომ ეს არის მოთხოვნილება, ეს არ არის როგორ გითხრათ, ეს ბუნებრივი მოთხოვნილება, რადგან ბუნებამ შექმნა ისეთი გორმონებით. სხვადასხვა იმკურნალება არის პრეპარატები, რომ გორმონების ცვლილება ხდება ხოლმე, ხო აი მაგალითად ტრანსგენდერები რო არიან, სვამენ ისეთ პრეპარატებს, რომ გორმონები იცვლება და ხდებიან ქალებივით. დიახ, არ უნდა გააკეთონ. მე ვფიქრობ, რომ ყველა საქმე თავისი უფლება, ვისაც რა სურს, ის გააკეთოს. და ასე შემდეგ, იმიტომ რომ
არ შეიძლება სხვის გემოვნებაზე დაობა, ეს უკულტურობა და ასევე სხვის ორიენტაციაზე. ჩვენ უნდა შეგვეცოს თავის შეკავება, ეს ყველაზე დიდი კულტურაა. დიახ, მეც არ მომწონს. მე მომწონს მაგალითად როგორი ორიენტაციას სხვისას არ უყურებ, მე საკუთარ თავზე ვფიქრობ, რომ ვიცხოვრო ისე, როგორც ღმერთს მოსწონს. კაცმა უნდა მოიყვანოს ქალი და ქალმა უნდა გააჩინოს ბავშვი და გაგრძელდეს ცხოვრება. ამიტომ ასაჭირო და არა ასე გასართობად დაუქვირებლად. მაგრამ თუ არსებობენ ესეთი ადამიანები, მე მაგალითად მედიცინა დამთავრებული მაქვს, პედიატრი ვარ, ბავშვების ექიმი და ამიტომ ხშირად გვიწევს ისეთი ბავშვები, მოდიან მაგალითად ბიჭები და აქვს ქალისასქესო ორგანიზმი, პატარა ბავშვებსაც. რა უნდა გავაკეთოთ? ახლა ხო ვერ მოკლავთ ბავშვი. მშობელიც ვერ მოკლავს, რადგან ასეთი შეიქმნა. ხომ უნდა შეგეძლოს. ახლა ცხოველი ხო არის, აი მაგალითად მოგწონთ ცხოველი, ზოგს არ მოწონს, ხონდა მოკლა ცხოველი არ შეიძლება. ისი არის ადამიანი სხვადასხვანაირი არსებობს, ბუნებაც. უნდა შეგეძლოთ მათი დაფასება, ეს არის ყველაზე კულტურა, მიღება, დაფასება, რადგან აი გეტყვით. მაგალითად ადამიანი ცხოვრობს რამოდენიმე წლები, რა? ხო ასეა. შეხო მან შეგიძლია ახლა არ მოგწონს ის ადამიანი. შენ მის მაგივრად ვერ მოკვდები. ყველა უნდა მოკვდეს მისი თავის გამო. მე მაგალითად ჩემს მაგივრად ვერავინ ვერ მოკვდება. ამიტომ თქვენ ვერ შეძლებთ მე რაც მინდა იმის გაკეთებას. მე რაც მაწერია, ის უნდა გავაკეთო. უბრალოდ მე ვთხოვ ადამიანებს გამოიჩინოს კულტურა. თუ ასე გინდა რომ ადამიანი შეისწავლო და გააკონტროლო, უნდა შეისწავლო პირველ რიგში მედიცინა, უნდა იცოდე. და მერე თქვი ადამიანის შესახებ. თუ არა, ეხლა არავითნაირი სხვაობა რა ადამიან და მაიმუნის შორის, ყველა ადამიანი ხომ არ იქნება. ასე რომ არიან ადამიანები განვითარებული და მიციან ადამიანის შესახებ და კულტურას იცავენ და არ პასუხობენ იმას ისე მოწონს, ამას ისე მოწონს. თავშეკავებულობა, კულტურა, დიახ. უნდა შეგეძლოს თუ შენ მოთხოვნილება გაქვს ქალისი და ხარ კაცი, ბოდიშეთ. თუ შენ მოთხოვნილება გაქვს ქალისი ხარ და ქალისი, უნდა შეგეძლოს აი ადამიანს ნებისმიერს შეუძლია თავმოყვარეობა, ღვთის მიმართ პატივისცემა და თავის შეკავება, რომ არ დაანახო. დიახ, მეც არ მომწონს ასეთი ადამიანები, მაგრამ მე მაქვს იმის კულტურა, რომ არ მივაქციო ყურადღება. არ მივაქციო ყურადღება და მათმაც უნდა გამოიჩინონ თავი, რომ ისე მოიქცენოს სხვას, ნუ ეცემიან თვალებში, დიახ. ამიტომ უნდა გიყვარდეს საკუთარი თავი და კულტურა, თავმოყვარეობა. ამის შემდეგ არანაირი პრობლემა არ იქნება, მე ვფიქრობ. მარიან დიახ, გამოდიან ბევრი ადამიანები, მე მინახია ლაივებშიც, რომ აჩვენებენ თავს. აი, ნახე მე როგორი ვარ, როგორი ქალი ვარ, არა და კაცი ხარ და ვერ გაიგე რა გინდა და რას აჩვენებს სხვას. არ შეიძლება, ესეც უკულტურობაა. კულტურა ის არის თავმოყვარეობა. დაიმახსოვრე, თავმოყვარეობა, წინდახედულობა. როდესაც რამეს გადაწყვეტ, სანამ გადააბიჭებთ ნაბიჯს, მანამდე დაფიქრდით. ის სწორი ნაბიჯია თუ არა, რომელი არ ინანო. და ასე, დაუტოვეთ ღმერთს უფლება, განსჯისი. ნუ განსჯით, თქვენ რაც არ შეგიძლიათ, განსაჯოთ. როგორც შექმნის ღმერთი, ისეთი უნდა მიიღოს შენი ვალდებულობა. გიყვარდეს და პატივიცე მათ, როგორიც შეიქმნა დედამიწაზე. რადგან ჩვენ ვართ დროებით აქ, ვართ რამდენი ღმერთმა წერტილი დაგვისა დასაწყისი და დასასრულამდე. რაც არ უნდა კარგი ააშენო, რაც არ უნდა კარგი ცხოვრება მოიწყო. მხოლოდ 4 ფიცარი გავყვება, მეტი არა და იმასაც მიწა შეჭამს. ამიტომ ჩვენი ვალდებულობა გვიყვარდეს და პატივისცემა. თავმოყვარეობა დავაფასოთ ერთმანეთი ღმერთის პატივის მიმართ. სარწმუნოებას არ აქვს მნიშვნელობა. მე ყველა სარწმუნოება მიყვარს,
რომელიც ასწავლის კარგს. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა მუსლიმანი, ქრისტიანი, ებრაელი. ჩემთვის ყველა ერთია, ღმერთი ერთია. მაგრამ მათ მიმართ მეგამაჩნია დიდი პატივისცემა. დიახ, მე დავიბადე ქრისტიანულ ოჯახში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა სარწმუნოებაზე ცუდი წარმოდგენა მქონდეს. არა, ნუ რას უკაცრავად. ჩემთვის ყველა პატივმისაღებია და ძალიან მიყვარს. რაც შეეხება ადამიანები, რომელსაც ხშირად უწევს ცხოველების მოკლა. ყველაზე დიდი ცოდვაა ჩემო მეგობრებო, მკვლელობა. არ აქვს იმას ადამიანის მოკლის შესახებ, არ აქვს მნიშვნელობა სცენარე. ყველანაირად შეიძლება ადამიანმა მიაყენოს ცუდი. ადამიანს ფრინველს ცხოველს. აი მაგალითად ავიღოთ ორი გოგონა და მივცეთ მას ორი ცალი ყვავილი, რომელიც უნდა გაახაროს თავის ძირებიანად და წავიდა და იმან მეტი ყურადღება მიაქცია გაიხარა, ამან ვერ მიაქცია ყურადღება და ვერ გაახარა. ეს იმას ნიშნავს, ჩემო მეგობრებო, რომ პასუხისმგებლობა არ გააჩნია. ის იგივე მკვლელობაა. მკვლელობაა, დიახ. ჩვენ შეგვიძლია მცენარეც მოკლა, იმიტომ რომ როგორც მოეპყრობით, ისე იქნება ყველაფერი. თუ მოუვლით, თუ პატივისცემთ, ყველაფერი კარგად იქნება. მედია დაფიქრდები ჩემს საუბარზე, იმიტომ რომ ღმერთი მხოლოდ გვასწავლის. გიყვარდეთ ერთმანეთი და ეცით პატივი. დაფიქრდით, გქონდეთ ამოყვარეობა და ნუ განკითხავთ. მოდი დაველოდოთ ღმერთი, იქნება ის უფრო სწორია და ეს არ არის სწორი. ჩვენ ხომ არ ვიცით, ჩვენ ღმერთს არ შევხვედრივართ, არ გვისაუბრია. დიახ, დაწერილია. დაწერილია ბევრი რამ. 9-ჯერ გადასწორებული, 9-ჯერ არასწორი დაწერილი, 9-ჯერ სწორი დაწერილი, მაგრამ მასაც უნდა ვცეთ პატივი, დავაი როგორც დაწერენ, ისე იყოს. და ვცეთ პატივი. ჩვენი ვალდებულობა ვცეთ ადამიანს პატივი. თუ გინდა რომ გიყვარდეს ღმერთი, ვცეთ პატივი ადამიანს. ნუ დაიწყებთ საუბარს, ეს ღმერთი ასე, ეკლესიაში ასე არ შევიდეთ, ის ჩვენი ღვთელი იყოს, არა. ჩვენ ღმერთს მაშინ უყვარვართ, როცა ძირს ვცემთ ადამიანს პატივს, მაშინ ვიყვარებით ღმერთს ზემოთ. თუ ძირს როგორიც ვართ, ისე მიგვიღებს, მიხვალ ღმერთთან და მე ვარ სწორი, მე მართალი ვარ, მე რა იცი რა არის სწორი, ხომ არ იცი? რა არის სწორი? სწორი მხოლოდ ვიცით ხაზი. დიახ. ამიტომ დაფიქრდით ჩემო მეგობრებო და დამეჯერეთ. ცხოვრება სულ სხვანაირი იქნება. და სხვანაირი წარმოდგენა გექნებათ ადამიანების მიმართ, ბუნების მიმართ, ცხოველების მიმართ და ყველაფრის მიმართ. და მთავარი ცოდნა ეცადეთ თქვენი დასაწყავშებით, თუ ეხლა ხართ უცოდინარი, ეცადეთ რომ თქვენმა შვილმა ისწავლოს პირველი კლასიდან ბაღიდან არ აქვს მნიშვნელობა ბოლომდე, იყოს პასუხისმგებელი და აირჩიოს ის პროფესია, რომელიც მას სურს და არა თქვენ. როგორიც შეუძლია, ნუ შექმნით ისეთს ადამიანს, როგორიც გინდა თქვენ. ადამიანი ისეთ უნდა იყოს, როგორიც ეკუთვნის ბუნებას. გასაგებია? და ამიტომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორიც ვართ ჩვენ, ისეთ წავა ცხოვრება. გინდათ კარგი ცხოვრება. ხომ შეგიძლიათ ცუდი და კარგის გარჩევა? ისე წაიყვანეთ ცხოვრება. აირჩიეთ მხოლოდ კარგი. დაფიქრდით და ყველაფერი კარგად იქნება. ისწავლეთ, მიიღეთ განათლება, რომ გქონდეთ საშუალება და შექმნა კარგი ცხოვრება. ნუ შექმნით ვერ ბავშვებს, თუ ხართ განუვითარებელი და კარგი განათლება. ნუ გააჩენთ ვერ ბავშვებს, რომ სხვამ დაგეხმაროს და დაგცინონ. ესეც ცუდია, რა თქმა უნდა, დაცინო, მაგრამ უნდა შეგეძლოს გაკონტროლება. ნუ მიეცემით პასუხისმგებლობას, იყავით პასუხისმგებლობის მიმართ. ნუ მოითხოვთ იმდეს, რამდენიც არ შეგიძლიათ. თუ შეგიძლიათ რომ გქონდეთ, მაშინ უნდა მიიღოთ განათლება, უნდა გქონდეს კარგი პროფესია, უნდა იყო პროფესიონალური საქმეში და დამიჯერე. ფულის გექნებათ და გექნებათ იმის უფლება, რომ გააკეთოთ ის, რაც შეგიძლიათ. მოითხოვეთ იმდენით,
რამდენსაც განათლებას მიიღებ და რამდენი გაქვს შემოსავალი. თავარია დღეს ჩემო მეგობრებო ცხოვრებაში იყო კარგი განათლებული, იმიტომ რომ თუ არ ხარ განათლებული ძალიან ცუდი დრო მოდის 21 საუკუნეში მით უმეტეს ხო ხედავ როგორი ცხოვრება. ამიტომ უნდა იყოთ განათლებული და უნდა იყოთ პროფესიონალური თქვენ საქმეში. როცა პროფესიონალური ხარ და კარგი ხარ დამიჯერე ყველას ნებისმიერ ადგილას ჭირდებათ. ჭკვიანი, განვითარებული, განათლებული ყველგან ჭირდებათ. ეცადეთ რომ ისწავლოთ ბევრი ენა. დამიჯერეთ. ყოველთვის გამოგადგება. ამიტომ სანამ ვინმეს განკითხავთ, სანამ ვინმეს ილაპარაკებთ იმ სიტყვების მაგივრად თქვენ შეგიძლიათ ისწავლოთ რამოდენიმე სიტყვა უცხოენისი. თარჯიმანი გამოხვალ და ამის შემდეგ ფული გექნებათ, იმიტომ რომ თარჯიმანი ყველგან ჭირდებათ. ხო ხედავ, ყველად შეიძლება შეცვალო ყველაფერი. ამიტომ ყველაფერი დამოკიდებულია თქვენზე. თქვენზე. ღმერთმა მოგწა ყველაფერი. ხელი, ფეხი, თვალი და შეგვიძლია ყველაფერი გავაკეთოთ. მხოლოდ კარგი. შევეცადოთ რომ გავაანალიზოთ და ვთქვათ, ეს არის შავი, ეს არის თეთრი. ეს არის კარგი და ეს არის ცუდი. ცხოვრება ასე აწყობილი. ნუ გაყვებით შუალედში. მაგალითად, ცუდი, კარგი და საშუალო. საშუალო ყოველთვის ცუდია. უნდა იყოთ კარგი. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს. იმედია, ცოტა ჩემი საუბარი მოგეწონათ. თავარია ღმერთმა ყველა როგორებიც ხართ, არ აქვს მნიშვნელობა, ასეთი ხართ, ისეთი ხართ, შავი ხართ, თეთრი ხართ, ორიენტაცია ის არ აქვს შეთვის მნიშვნელობა. თავარია იყოთ ცოცხლები და ჯანმრთელები და გაუფრთხილდით თქვენ გვერდით, თუ ადამიანი არის ავად, არ აქვს თვალი, არ აქვს ხელი, არ აქვს ფეხი. ჩვენ უნდა შეგვეძლოთ ეს განსაცდელი ღმერთმა მოგწა და მივხედოთ. ამის შემდეგ კიდევ გავაგრძელეთ სხვა თემას. ძალიან საინტერესო თემა იქნება. თემა, რომელიც რატომ იქმნებიან ადამიანები ავადმყოფები. ზუსტად მაშასი ჩემო მეგობრებო, გავაგრძელოთ ის თემა, რომელიც ავადმყოფებზე. იბადებიან ძალიან ბევრი ავადმყოფები და ხშირად გვიწევს ჩვენ ექიმებს მიღება ისეთი პაციენტების, როგორიცაა მაგალითად ძალიან რთული დაავადებებით. ბევრი დაავადება, ეხლა მე ყველას ვერ ჩამოვთვლი, მილიონი დაავადება, მაგრამ ზოგჯერ ხდება ხოლმე მოხავთ ისეთი ბავშვები, რომ დაიბადა ნორმალური ჯანმრთელი და ასე რატომ მოვიდა, ასე რატო დაემართა ეს ტკივა, სულ აწუხებს რაღაცა, იმიტომ აწუხებს ჩემო მეგობრებო. ჩვენ ჯანმრთელი ადამიანები თუ როგორი ცხოვრება მიგვყავს და რას ვიკვებებით, რას ვეწევით, რას ვჭამთ, რას ვსვამთ, რას ვიკეთებთ, დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემო მეგობრებო. რადგან ჩვენ ჯანმრთელო ცხოვრებას, ჯანსაღკვებას დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე თავიდანვე უნდა მეთქვა, რომ ჩემო მეგობრებო, მე ცოტა ქართული დამავიწყდა, იმიტომ რომ მიწევს სხვადასხვა ენაზე ლაპარაკი, მაგალითად, მიახლოებით ვიცი 15 ენა. თუ არ ჩავთვლით მაგალითად თუ არ დავამატეთ აქ საქართველოს რამოდენიმე ლექსი, როგორი თქვენ? საქართველოს რამოდენიმე კუთხის ენას. მეგრულიც ვიცი, სხვათა შორის მეგრულიც ვიცი, სვანურიც, აფხაზურიც. ამიტომ რა ქვია? ასეთი დიალექტები ძალიან ბევრი ვიცი. ხო და ამიტომ ამას ენებად არ ვთვლი. მე მაგალითად ვთვლი ისეთ ენებს, როგორიცაა მაგალითად რუსული, ინგლისური და ასე შემდეგ. მე ჩემო მეგობრებო, ამიტომ ვამბობ, რომ ადამიანმა უნდა შეგეძლოს ჯანსაღი კვება, მაგალითად, ნუ მოწევთ სიგარეტს და ნუ მოწევთ მარიხუანას.
ნუ გაიკეთეთ წამალს ნარკოტიკს და ნუ შეჭამთ ისეთ საკვებს, როგორც ვნიებს ორგანიზმს. აი მაგალითად ჩინელები ძალიან ბევრ ისეთ საჭმელებს ჭამენ, მერე იბადებიან ისეთი ბავშვები, ძალიან ბევრი ინვალიდებია. უბრალოდ არაჩვენებენ, თორე ძალიან მაგალითად ჯანსაღი ცხოვრება. აი მაგალითად ინდოეთში ძალიან ბევრი რაღაც სარწმუნოება აქვს, ეხლა მე ვერ შევდავები მათ სარწმუნოებაში, მაგრამ რაღაც განგაწყალი არის და იქ ბანაობენ, სვამენ და თუ გადახედათ ინდოეთში არის ძალიან ბევრი დაავადებული. ამერიკაში როგორც ჩამოდიან სხვა ქვეყნიდან მე ხშირად მიწევს ხოლმე ანალიზების გადახედვა და არიან ძალიან ბევრი დაინფიქცირებული და ძალიან ისეთი ბევრი დაავადებები, ცისხლი არაჯანსაღი, ჰორმონები არაჯანსაღი, ის არაჯანსაღი. ამიტომ ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ ჯანსაღ ცხოვრებას, იმიტომ რომ თუ გინდა რომ დაიბადოს ნორმალური ადამიანი და ეცადოთ რომ ყველაფერი გააკონტროლოთ. ამისათვის საჭიროა კულტურა და განვითარება. ყოველთვის ნებისმიერ საკითხში მე უკვე პირველ რიგში თავიდანვე აღნიშნე, რომ კულტურა, თავმოყვარეობა და წინდახედელობა ეს აუცილებელი არის. ჩემო მეგობრებო, ამიტომ ზოგჯერ მეუბნებიან ხოლმე დაეხმარეთ ასეთ ბავშვს, როგორი ცოდვა არის. არ არის ცოდვა, ჩვენ არ ვართ ღმერთი, რომ ვინმეს დავეხმარო, მხოლოდ ღმერთი დაეხმარება. იმიტომ რომ ზოგჯერ გვიწევს ხოლმე ჩვენ ექიმებს, აი მაგალითად, რომ ძალიან დაავადებულია, ხო და ფიქრობთ, რომ მოდი ესე იგი რა ქვია, ამას თავი დავანებო და ცოტა უკეთესი როა და შეგვიძლია დავეხმაროთ, მას დავეხმაროთ და ამ შემთხვევაში ის ძალიან ცუდად რო ეს მისით კარგად ხდება და ეს შეიძლება მოკვდეს. ასეთი შემთხვევებიც არის, ამიტომ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ღმერთია დამოკიდებული და ღმერთი არსებობს, ჩემო მეგობრებო. იმიტომ რომ ჩვენ მედიცინაში ვერასდროს ვერ შევისწავლით სულს. მხოლოდ ვიცით როგორც ელექტროენერგია, რომელიც გადაცემს ნერვულ სისტემაში. თუ სული არ არის, ხორცი არაფერი არ არის. აბსოლუტურად დამიჯერე. ასე რომ ყველაფერი არსებობს. იმიტომ რომ ეხლა ამერიკაში ჩვენ დაგვიყენებენ არ ვიცი ზუსტად რა ქვია, ჩემი ახლობელი მუშაობს. სპეციალური ოთახებია, სადაც ბოლო წუთებს გადიან ადამიანები და კვდებიან. ხო და იქნება ეს ქრომო window თუ არ ვიცი რა არის, ახაც დააყენებენ და ჩანს რომ როგორ ადამიანი კვდება და მიდის სული და ოთახში მოძრაობს სული. იმიტომ რომ არსებობს, ყველაფერი არსებობს, ჩემო მეგობრებო, ამიტომ ყოველთვის დაფიქრდით ხოლმე რა საუბრობთ, რა საკეთებთ, რა სჭამთ, რა სვამთ, ასეთი რა საკეთებთ, ამიტომ რომ ყველაფერი არსებობს, დედამიწაზე არსებობს ყველაფერი, რაც კი ადამიანი წარმოიდგენს. ამიტომ და მეუბნებიან, რატომ არ გეცოდება და იგი ავადმყოფია. მე არა, მათ მშობლებმა უნდა დაფიქრდეს, სანამ გააჩენენ ბავშვს. თუ როგორი ჯანმრთელი გააცინჯოთ სისხლი, სანამ დაქორწილდებით ადამიანზე შეამოწმეთ თქვენი სისხლი. ეს არ არის სირცხვილი, ეს არის განვითარება, ეს არის კულტურა. თქვენ თუ არ შეგიძლიათ ამის განხილვა და გაკონტროლება, შეეკითხეთ სხვას. კითხვა არასდროს არ არის სირცხვილი. ნუ გადაწყვიტავთ და ნუ დაწვევით უცებ. ნუ გააჩენთ ბავშვი უცებ. მე როცა წვალებელი არ მე რატომ უნდა შემეცოდეს, როცა შენ გააჩენ ბავშვს. მე მაგალითად ვიცი რომ როგორი უნდა შექმნა ჩემი შვილი. ეს არის კულტურა, ეს არ არის სასაცილო და არც ერთხელი. უნდა შეგეძლოს განვითარებით შექმნა. დიახ, არიან ბევრი ადამიანები, რომელიც ვერ აჩენენ, დიახ, ეს უკვე თავიდანვე არასწორი ცხოვრებით, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დღეს გამოასწოროთ ეს ცხოვრება, მიხედეთ მედიცინას ყველაფერი შეუძლია. даже თუ არ შეუძლია ბავშვი გააჩინოს იმ ორგანოსაც ჩაგისახავენ, ყველაფერს გაგიკეთებენ, დღეს ყველაფერი შესაძლებელია. ხო გეუბნები, ადამიანი რაც წარმოიდგენს, ყველაფერი შესაძლებელია ცხოვრებაში. ამიტომ დაფიქრდით წინასწარ რას გააკეთებ, იმიტომ რომ თქვენი პრობლემებზე ვერავინ მოკლავს თავს.
და მე კი მეწოდება გული მწყდება, მაგრამ მე არ ვაქცევ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი. ღმერთმა ასე შექმნა, იმიტომ რომ თქვენ ასეთი ჯანსაღი ცხოვრება გქონდეთ. და დაფიქრდით, რას გააკეთეთ. ნუ გაიგეთეთ წამალს, ნუ დალებთ ბევს ღვინოს, როგორც ქართველებმა იციან. ნუ მოწევთ ბევს სიგარეტს, ეს არ არის აუცილებელი, ეს არის შხამი, ნუ მოწევთ სიგარეტს, ეს არის მარიხუანას, ეს ყველაფერი დაავადება, ჩემო მეგობრებო. მე ირღვევა გორმონები. ირღვევა X და Y და ბავშვი დაიბადება ისეთი ღმერთმა იცის როგორი მე დადგებით და ამბობთ ის რატოა ცისფერი, ის რატოა ლესბიელი, ის რატოა ასეთი, რატოა კაცი და რატოა ის, რატოა ქალი და რატოა ბია, ჩემო მეგობრებო. ეს ყველაფერი შექმნით თქვენ. ღმერთმა შექმნა ქალი და კაცი, ადამი და ევა. ამიტომ ჩემო მეგობრებო, გავუფრთხილე ჯანსაღ ცხოვრებას. ნუ მე ნუ დაიწყებთ რომ იმე წუნწუნი არავინ არ მეწოდება. არავინ მეწოდება მხოლოდ ის ვინც კვდება, რადგან ვერ მოაბრუნებ. აი ის მეწოდება. დანარჩენი ჩემო მეგობრებო, არავინ არ მეწოდება. ყველას მიმართ პატივისცემა მაქვს, მაგრამ სიცოცხლით არა. ახლა ექიმებს მით უმეტეს ექიმებს არ აქვს უფლება შეეცვლოს, რადგან იცი, აი თუ გეწოდება და დანას როგორ დაადებდა ქირურგია, როგორ გაუკეთებ ოპერაციას, ხო ვერ გაუკეთებ, რა თქმა უნდა. ამიტომ დაფიქრდით, ჩემო მეგობრებო. ცხოვრება იოლია, მესმის, ძირს ყველგან დაემალები ღმერთს, მაგრამ ზემოთ იმას ვერასდროს ვერ დაემალებით. ვერსად ამიტომ გავუფრთხილეთ საკუთარ ცხოვრებას და შექმნით ნორმალური ჯანსაღი ცხოვრება. ეს ყველა შეგვიძლია. ამისათვის საჭიროა თავმოყარება. ჩემო მეგობრებო, ნუ დააღებთ პირს და შეჭამთ ყველაფერს და ნუ გასუქთებით ღორებივით. გაუფრთხილეთ თავს ბოდიში ამ სიტყვაზე, მაგრამ ეს არის ღორობა, ეს არ არის ნორმალურობა. დიახ, თქვენ შექმნით ის ცუდი ცხოვრება, რომ გასუქთით ასე. ამიტომ მიიდით გაეცინჯეთ ექიმთან. დადეკით დიეტაზე, ნუ გეშინი არ მოკვდება, კაცი უჭმელი არ კვდება, რადგან ქრისტემ 51 დღე იარა ვშიერი, მაგრამ არ მოკვდარა. ასე ბევრი ადამიანები იცავენ, მარხვას ხომ იცავენ. დიახ, ყველაფერი არსებობს, ამიტომ გაუფრთხილეთ თავს. ნუ შეჭამთ ყველაფერს. რა მინდა ამას გისურვებთ ყოველის ჯანმრთელობას, ყოველივე კარგს. იყავით სულ კარგად, ბედნიერად. დაფიქრებულები და კარგები. მე ის გამეხარდება და მეყვარებით ყოველთვის, როცა ჯანმრთელები, კარგები ხართ და წინდახედულები. ასე რომ განიხილეთ მხოლოდ საკუთარი თავი. ხო ხედავ რამდენი რამ მოუხები, რომ საკუთარ თავის მიმართ უფრო მეტი გვჭირდება შრომა, რომ იყო ადამიანი, ვიდრე სხვა განვიხილოთ. ხო მართალია. აპატროებით. თუ მაინც და მაინც ჩემი საუბარი არ მოგეწონათ, ცოტა ისეთი ხმა მაქვს ასეთ, რადგან ვუფრთხილდები ყველაფერს. არ მოგწონთ? ნუ მოგწონთ, მე ძალიან მომწონს. დიახ, მან მომწონს ასეთი ხმა. კარგი აპატროებით, I'm sorry.